მივესალმები რუსთავი ორის არა ჩვეულებრივი მაყურებელი. ფლორშაბათს 22 საათზე. ვაზელინის კარხის დირექტორმა ბანკი გადაწოდა პოლიციას ხელიდან დაუსხდა. გააცინე და მოიგე. კავალ. რუსთავი ორზე სიცილი მომგებიანი. 1000 ლარზია თამაში ხალხო. გორელი და სკუმბრია რო შევაჯოროთ მივიღებ თევს რომელიც კარგად ჭიდაო. იქიდან გამომდინარე რომ ეთნიკურად სომეხი ვარ. და რომ ძინავს ხოლმე და ფოხ ნუ გულს რომ მოიგებ, ისიც მოიგებს. ანუ ხდებით, რაზეც განიხნეთ? გააცინე და მოიგე. ყოველ ორშაბათს 22 საათზე. რუსთავი 2-ზე.